იყო რობინ ჰუდი, ექს-პრეზიდენტი, რომელიც წლების განმავლობაში საკუთარი თავის გარდა ყველას ძარცვავდა, ხალხში დაკარგული ნდობის, პოპულარობის მოპოვებას ცდილობს. ხელისუფლებაში დაბრუნების შემთხვევაში სააკაშვილი მოსახლეობას პირდება, რომ მდიდრებს წაართმევს და ღარიბებს დააპურებს. ანუ მხარდამჭერებს კბილებს აღარ დააძრობს და მეორედ მოსვლა ღიმილიანი იქნება. პირდაპირი თუ არა გადატანითი მნიშვნელობით მაინც. Гарантиის სერტიფიკატი ნაციონალური მოძრაობის ლიდერის ავტოგრაფით. Нахეთ Мария Мошхнелис репортажში. Анашоулები რო აქტივები ქართული სახელმწიფოს მიერ სამართლის ფარგლებში იქნება ჩამორთმეული და იქნება შეტანილი იმ საკრიზისო ფონდში, რომლითაც ჩვენ 2 წლით გაუყინავთ სამანკო დავალიანებას ყველა საეჭვო ვალზე, ჩვენ ამ სერტიფიკატების გაცემას ვიწყებთ მომავალი კვირიდან. მიხეილ სააკაშვილის რამდენიმე კვირის წინ გაჟღერებულ ჯერ კიდევ უმწიფარი დიაში მისმა პარტიამ სიცხადე მალევე შეიტანა. გარანტიის სერტიფიკატზე ექს-პრეზიდენტის ფაქსიმილე დაიტანა და მოსახლეობისთვის გადაცემა დაიწყო. Დაპირება ასეთია. ხელისუფლებაში დაბრუნების შემთხვევაში ივანიშვილისა და ფეოდალი ჩინოვნიკებისთვის გამორთმეული ფულით სახელმწიფო ფონდის შექმნა. ხელისუფლების მიერ დაზარალებულებისთვის ზარალის ანაზღაურება, ბანკისვალების გადახდაში დახმარება და ხელფასის განაცდური ანაზღაურება იმ ადამიანებისთვის, ვინც სამსახურიდან უკანონოდ გაათავისუფლეს. ჩვენ არც ერთი ლარის ამოღებას ამ თანხებისთვის არ ვაპირებთ მოქალაქეებიდან. ამას მოიტანენ ყაჩაღები. Амас მოიტანს ბიძინა ივანიშვილი, რომელსაც ისედაც ბევრი მილიარდი აქვს. შეიქმნება 2 მილიარდ ნახევრიანი სახელმწიფო ფონდი, საიდანაც ამ ადამიანებს მიეცემათ კომპენსაცია. დიდარს ვართმევ, ღარიბს ვაძლევ. არსენა მარაბდელის სტილში გაკეთებული ეს განცხადებები წინასაარჩევნოდ უკვე ნაცადია. ნაციონალური მოძრაობის აღდგენილი სამართლიანობის, რომც შეროდეს და ტკბილად ხვდებოდეს პოტენციური ამორჩევლის კურს, რთული წარმოსადგენია ამ დაპირებების რეალობად ქცევის პერსპექტივა. ადამიანებს დაუბრუნდებათ ის ზარალი, რაც მიაყენა ბიძინა ივანიშვილმა და ამ ასე ვთქვათ ბანკების ერთობლივმა თამაშმა უკანასკნელ წლებში. ესე დათვლადი ძალიან მარტივია და თქვენ აგინაზღაურდებათ ის, რაც რაშიც გადაგახდევინეს მეტი. სააკაშვილის ეს მორიგი პროექტი ეკონომიკური უტოპია, ბიზნესის დაშანტაჟება და ამომრჩევლის მოტყუება ბიზნეს ომბუდსმენის მოადგილისთვის. ის მესიჯები, რაც გაჟღერებული აქვს ბატონ სააკაშვილს, ძალიან შორს არის რეალობისაგან. მე მეცაც გეტყვით. ის თვითონაც ძალიან კარგად აანალიზებს და ძალიან კარგად იცის, რომ ამის გაკეთება არ შეიძლება და არც გააკეთებს თეორიულადაც, რომ კონდეს შანსი ხელისუფლებაში დაბრუნების. ეს არის უბრალოდ ამომრჩევლის ნერვებზე თამაში, ამომრჩევლის პრობლემებით სპეკულირება და ასე ვთქვათ ოქროს კოშკების შეპირება მათთვის. მე მათი მჯერავს, აი ამ საგარანტიო ფურცლის მჯერავს. ეკა ჯიშკარიანს კონკრეტული დაპირებები პარტიისგან არ მიუღია, თუმცა ცხეთის მერიდან შემცირების მიზეზით გათავისუფლების გამო გარანტიის სერტიფიკატი მაინც აიღო. საქალაქო სასამართლომ სამსახურიდან მისი გათავისუფლება უკანონოდ სცნო, თუმცა რადგან ცხეთის მერიამ გადაწყვეტილება გაასაჩივრა და დროსთან ერთად ბანკის ვალზე დარიცხული პროცენტებიც ეზრდება, დახმარებისთვის ნაციონალურ მოძრაობას მიმართა. აპელაციაში რო არ წასულიყო ეს ყველაფერი და მე იმედი მქონდა რომ მალე დავბრუნდებოდი სამსახურში და გავაგრძელებდი ჩემ მუშაობას, მე ნამდვილად არ წავიდოდი გარანტიის სერტიფიკატის ასაღებად. დაუბრუნდებოდი სამსახურს, ვიმუშავებდი და მე არ დამჭირდებოდა იმის მოლოდინი, რომ ვაიმე ოღონდ მალე შეიცვალოს, იცი მთავრობა, მალე მოვიდეს, რომ იქნებ სხვა მთავრობა, დამეხმაროს, გვერდში დამიდგეს, ჩემში პიროვნება დაინახოს. ნაციონალური მოძრაობის მიერ მოქალაქეებისთვის საგარანტიო სერტიფიკატების გადაცემა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის შეფასებით ამომრჩევლის თავისუფალნებაზე ზეგავლენა და სავარაუდო მოსყიდვა. ორგანიზაციას კითხვები უჩნდება სპეციალური სახელმწიფო ფონდის შექმნის სამართლებრივ საფუძველზე, ამ ფონდში თანხების მობილიზებასა და ჩინოვნიკებისგან ხალხისგან ნაძარცვის დაბრუნების პროცესის კანონიერად წარმართვაზეც. ამომრჩევლების დაინტერესება სამომავლოდ ფულადი სახსრების გადაცემით კანონსაწინააღმდეგო ქმედებას წარმოადგენს. კონკრეტულად ფიქრობთ, რომ სავარაუდოდ ირღვევა მოქალაქე და პოლიტიკური გაერთიანების შესახებ ორგანული კანონის მოთხოვნები. კანონში არ სადარწერია, რომ პოლიტიკურ პარტიას მითუმეტეს წინასაარჩევნოდ არ აქვს უფლება გასცეს დაპირებები მოსახლეობას. ერთ-ერთი გამოსავალი ამ ვითარებიდან არის ის, რომ ჩვენ დაუპირდეთ ხალხს და დიახაც გადავცეთ საგარანტიო სერტიფიკატები იმის თაობაზე, რომ მათ აუცილებლად აუნაზღაურდებათ ის მიყენებული ზარალი, რომელიც მათ ქართულ მოცემამ მიაყენა. ეკონომიკური და სამართლებრივი კრიტიკის შემდეგ მიხეილ სააკაშვილის პროექტმა ვერც პოლიტიკური მიმართულებით მოიპოვა სიმპათიები.
მოარგა. ეს დაპირებები რა თქმა უნდა არ არის რეალისტური, რეალურად ეს არის ძალიან ისეთი რაღაც ბანალური წინასაარჩევნო ხრიკი სააკაშვილის მხრიდან. ხარიბი და ჩამორჩენილი ქვეყნებისთვის დამახასიათებელ ინიციატივას აფასებს გრიგოლ გეგელია მიხეილ სააკაშვილის დაპირებებს, ამბობს, რომ ექსპრეზიდენტს ელექტორატი აღარ ჰყავს და ამის გამო ნებისმიერი სახის პოპულიზმზე მიდის. ის არის ძალიან დისკრედიტირებული ზოგადად, ის კრიზისულ მდგომარეობაშია და აი ამიტომ რაღაცა მემარცხენე ტიპის პროგრამებსაც კი იტაცებს აქაი, კონსულტაში ცდილობს ამის შეთვისებას, ამის აპროპრიაციას, ცდილობს რომ რაც კი რამ ცოტა ხმას მაინც მისცემს, როგორღაც გამოიყენოს, რომ რაღაც ყველა შესაძლებლობას მიმართულებიდან რაღაც პოლიტიკური ენერგია მიიზიდოს, ეს არის კრიზისული პოლიტიკის მაჩვენებელი. ქართული პოლიტიკის დაუწერელი კანონია, რომ ხმების მოსაპოვებლად წინასაარჩევნოდ ნებისმიერი დაპირების გაცემაა მიღებული. მთავარია შედეგს მიაღწიო, მაგრამ როცა სასურველი შედეგი არ დგება, სიტუაცია ზოგჯერ კომიკურზე მეტად ტრაგიკული ხდება. ჰოლივუდის გმირი, ჰოლივუდი სადა აქ ეგეთ გმირი თქვენ როგორ გასაბალეთ? ასე დაპირდა ხანდაზმულებს 2012-ში ჰოლივუდურ ღიმილს მიხეილ სააკაშვილი. კბილები ყოველთვის უნდა ჩაისვათ, ამიტომ არჩევნებში გამარჯვების მოლოდინით პროგრამაში მონაწილეებს კბილები ამოუღეს. თუმცა დამარცხების შემდეგ ელექტორატი ახალი კბილების და შესაბამისად ღიმილის გარეშე დარჩა. თან აქ ჩევშები არ გაავსეს, მონაწილე არ მომეშვე, დამარცხდეს ყველა კბილები. უნდა ჩაესვათა დაქტორას უგვილო იო ვა 1000%-იანი იმედი მაქვს მე ამ პროგრამიზე. გარანტიის სერტიფიკატს ძალაცხადია მხოლოდ გარანტირებული გამარჯვების შემდეგ ექნება. ბესიმფლობელები ღიმილიანი საქართველოს მონაწილეებს მსგავსად ვერაფერს დაკარგავენ, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში დაბრუნების შემთხვევაშიც კი სარგებელს ყველა ვერ მიიღებს. ოპოზიციურმა პარტიამ შემდეგ ახალი კრიტერიუმებით უნდა შეაფასოს, არიან თუ არა სერტიფიკატის მფლობელები ნამდვილად დაზარალებულები. ანუ სერტიფიკატი რეალურად 100%-იანი სარგებელის გარანტი სულაც არ არის. ახალ პარტიის ინიციატივას სახელმწიფო აუდიტი სწავლობს, რომელმაც უნდა დაადგინოს, ხომ არ არის გარანტიის სერტიფიკატი თავად ნაციონალური მოძრაობისთვის ხმების მიღების გარანტი.